ასეთ მაღალ დონეზე არასდროს ყოფილა. ბატონი გენერალური მდივნის ვიზიტი საქართველოში კიდევ ერთი ნათელი დასტურია იმისა, რომ ნატო მხარს უჭერს საქართველოს ალიანსში გაწევრიანებას და გვერდში უდგას ჩვენს ქვეყანას ამ პროცესში. ჩვენ დიდად ვაფასებთ, რომ გენერალური მდივნის ვიზიტის ფარგლებში ის ასევე დაესწრება ნატო საქართველოს სწავლებას, რომლის მიზანია ჩვენი ქვეყნის თავდაცვითი შესაძლებლობების კიდევ უფრო გაძლიერება და ნატოსთან თავსებადობის ამაღლება. მინდა აქვე ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადაუხადო ყველა მონაწილე ქვეყანას, ვისაც მონაწილეობს ამ სწავლებაში და უსურო წარმატებული და ნაყოფიერი სწავლება. ნატოში გაწევრიანება არის საქართველოს საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკის უმნიშვნელოვანესი პრიორიტეტი. ქართული საზოგადოების უდიდესი ნაწილი მხარს უჭერს საქართველოს მისწრაფებას, რომ გახდეს ნატოს სრულფასოვანი წევრი, და ეს კიდევ ერთი დასტურია იმისა, რომ ჩვენი არჩევანი არ გახლავთ მხოლოდ პოლიტიკური არჩევანი, ეს გახლავთ ღირებულებებზე დაფუძნებული არჩევანი, რომ საქართველო გახდეს ნატოს წევრი. აქვე მოგეხსენებათ, რომ ჩვენს ახალ კონსტიტუციაშიც გავაკეთეთ ჩანაწერი ამ პრიორიტეტის შესახებ, რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ქართველი ხალხის არჩევანი არის შეუქცევადი და მტკიცე. ჩვენ შეხვედრაზე განვიხილეთ საქართველოში ნატოს გაწევრიანების გზაზე მიმდინარე პროგრესი, ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზა. რა თქმა უნდა, გულისხმობს ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი და ფუნდამენტური რეფორმის გატარებას. აღინიშნა, რომ საქართველოს მიერ ნაკისრი ვალდებულებები წარმატებით სრულდება და ინტეგრაციული მექანიზმის ეფექტიანი გამოყენება ეხმარება საქართველოს ნატოში გაწევრიანების საბოლოო. ნატოს მხრიდან კიდევ ერთხელ დადასტურდა ერთგულება იმ გადაწყვეტილების მიმართ, რომ საქართველო გახდება ნატოს წევრი ქვეყანა, და კიდევ ერთხელ გენერალურ მდივანს იმ ძალიან მნიშვნელოვანი მხარდაჭერისადმი, რომელსაც ის ახორციელებს საქართველოს მიმართ. ნატო ყოველთვის ხაზს უსვავს მის მხარდაჭერა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის მიმართ. ჩვენ ამავე დროს განვიხილეთ ის საკითხები და გამოწვევები, რომელიც უკავშირდება რუსეთის ფედერაციის მხრიდან ჩვენი ორი ისტორიული რეგიონის ოკუპაციას, იმ ძალიან მტკივნეულ გამოწვევებს, რომელიც ჩვენ გვაქვს ამ ტერიტორიაზე ყველა მიმართულებით, მათ შორის ადამიანის ფუნდამენტური უფლებების დარღვევის გამო, და ამავე დროს განვიხილეთ ის სამშვიდობო ინიციატივები, რომელიც მომზადებული იქნა საქართველოს მთავრობის მიერ. ჩვენთვის ძალიან სასიხარულოა, რომ შეხვედრაზე აღინიშნა ევროატლანტიკური უსაფრთხოების გამტკიცების საქმეში საქართველოს მიერ შეტანილი მნიშვნელოვანი წვლილი და ყურადღება გამახვილდა ჩვენი გმირი სამხედროების ერთგულებასა და პროფესიონალიზმზე. შეხვედრაზე აქცენტი გაკეთდა ამავე დროს შავი ზღვის უსაფრთხოებაზე. ეს გახლდათ ის მესიჯი, რომელსაც ჩვენ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ცდილობდით და ვსაუბრობდით ჩვენს მეგობრებთან, რომ შავი ზღვის რეგიონის უსაფრთხოების გარეშე წარმოუდგენელია ნატოს სივრცის მდგრად უსაფრთხოებაზე საუბარი, და ჩვენთვის ძალიან სასიხარულოა, რომ შავი ზღვა უფრო და უფრო პრიორიტეტული ხდება ნატოსთვის. ჩვენ ასევე განვიხილეთ ბრიუსელის სამიტზე მიღებული გადაწყვეტილებები შავ ზღვაზე საქართველოსთან თანამშრომლობის გაღრმავების საკითხში, და ამავე დროს დავსახეთ სამომავლო თანამშრომლობის. კიდევ ერთხელ სურს მადლობა გადაუხადო გენერალურ მდივანს საქართველოში ვიზიტისთვის და ჩვენი ქვეყნის მხარდაჭერისთვის. ბატონი სტოლტენბერგი არის საქართველოს ერთგული მეგობარი და სურს მას პერსონალური მადლობა გადაუხადო ჩვენი ქვეყნის ერთგული მეგობრობისთვის. დიდი მადლობა. Prime Minister Bakartsa, der Mamuka, it is ჩემთვის დიდი პატივია, რომ კვლავ თბილისში ვიმყოფები საქართველოში. კიდევ ერთხელ მომეცა ეს შესაძლებლობა. ამჯერად ჩამოვედი
კვლავ თქვენი მოწვევით აი ამ სწავლების ფარგლებში მონაწილეობის მისაღებად. ეს არის ერთობლივი სწავლება, რომელიც ხორციელდება საქართველოს ტერიტორიაზე. ეს ადასტურებს იმას, რომ ჩვენი თანამშრომლობა არის ძალიან ძლიერი ამ პარტნიორობის ფარგლებში. მეორე ჯერ ვიმყოფები ამ რანგში, გენერალურ მდივნის რანგში. ეს იმის ნიშანია, რომ საქართველოს საჯარისო დანაყოფების მონაწილეობა ჩვენს მოკავშირე ქვეყნებთან ერთად არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს ერთობლივი სწავლება ტარდება შეფასების და წვრთნის ერთობლივი ცენტრის ეგიდით და 2015 წელს დაჩაიყარა მას საფუძველი. იყო მნიშვნელოვანი ფაქტორი ჩვენი ერთობლივი პროგრამის განხორციელების ფარგლებში. ჩვენ მიგვაჩნია, რომ მნიშვნელოვან როლს თამაშობს ის ჩვენს ურთიერთობაში და 2015 წელს ამას ხაზი გაესვლა კვლავ. განსაკუთრებული პარტნიორია საქართველო ნატოსთვის. გასულ წელს ჩვენ კვლავ გაუსვით ამას ხაზი. გადაწყვეტილება 2008 წელს, რომელიც იქნა მიღებული, რომ საქართველო აუცილებლად გახდება ნატოს წევრი. თქვენ ხართ არა წევრი, თუმცა ყველაზე დიდი წვლილი შემტანი ჩვენს საქმიანობაში. თქვენ ახორციელებთ მტკიცე მხარდაჭერის პროგრამაში მონაწილეობას და ჩვენი რეაგირების ინიციატივებში ძალიან აქტიურად მონაწილეობთ. აი ეს სწავლება ამ კვირის განმავლობაში ადასტურებს იმას, რომ ჩვენ ძალიან ძლიერი თანამშრომლობა გაგვაჩნია. საქართველომ ძალიან დიდი წინსვლა განიცადა მნიშვნელოვანი რეფორმების განხორციელების კვალობაზე, გაძლიერდა პარლამენტის მიერ უსაფრთხოების სფეროს ზედამხედველობის როლი, ასევე სასამართლო სისტემის მიმართულებით გაძლიერდა რეფორმების განხორციელება. იმედი მაქვს, რომ ამ მიმართულებით ძალისხმევა კვლავ გაგრძელდება მომავალში და კიდევ უფრო ეფექტური დაცვის ინსტიტუციები იარსებებს ქვეყანაში. ასევე მივესალმები იმას, რომ თქვენ ვალდებულებით 2% გამოიღო სახელმწიფო ბიუჯეტიდან თავდაცვის მიზნებისთვის და ეს იქნება ამ თანხის 20% წავა აპარატურაზე და მოდერნიზაციაზე. ეს გააძლიერებს თქვენს სამხედრო ძალებს და რეგიონული უსაფრთხოების პროგრამაში მონაწილეობას. მე მივესალმები ყველა ამ ინიციატივას და მოგიწოდებთ, რომ გააგრძელოთ ამ მიმართულებით მუშაობა და ყველა შესაძლებლობა გამოიყენოთ იმისათვის, რომ ჩვენს ალიანსში ძალიან კვეთრი როლი იქონიოთ და საბოლოო ჯამში გახდეთ ჩვენი წევრი. ჩვენ მხარს უჭერთ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში. ჩვენ რუსეთს მოუწოდებთ, რომ გაიწიოს აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის თავის დამოკიდებელ სახელმწიფოებ და აღიარების განცხადება და გაიყვანოს ჯარები ამ ტერიტორიებიდან. ჩვენ მივესალმებით შავი ზღვის რეგიონში უსაფრთხოების გაძლიერებულ როლს. ამიტომაც ვაძლიერებთ ურთიერთობებს საქართველოსა და ნატოს შორის და ეს თანამშრომლობა ყველა მიმართულებით გაძლიერდება. სამხედრო ძალები საზღვრებზე, საზღვაო ოპერატორიაში, ჩვენ ნახავთ დღეიდან, რა შეიძლება კეთდეს ამ მიმართულებით აი ამ მრავალეროვნული სწავლების ფარგლებში. ჩემი აი ამ პოზიციაზე ყოფნის პერიოდში აქტიურდება საზღვაო აკვატორიაში მოქმედი სამხედრო დანაყოფები. მე მადლობას გიხდით მასპინძლობისთვის, ვაგრძელებთ მუშაობას იმისაც, რომ საქართველო გახდეს უცილებლად ნატოს წევრი. საქართველო არის ყველაზე მსხვილი მონაწილე ჩვენს ინიციატივებში სამხედროების რაოდენობრივ და რიცხობრივი თვალსაზრისით და იმედი მაქვს მაგრამ მალე მოგესალმებით ნატოში. მადლობა. დიდი მადლობა. ახლა გადავდივართ კითხვა-პასუხის